რუსთავის მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსის მშენებლობა დასკვნით ფაზაშია. ორსართულიანი დახურული ტიპის შენობა სპორტის სხვადასხვა სახეობის კრივის, კალათბურთის, ფრენბურთის, ჭიდაობის, ხელბურთის, მინი ფეხბურთის და ტრენაჟორების დარბაზებს აერთიანებს. სპორტულ კომპლექსს ექნება ღია კაფე, ავტოპარკინგი და რეკრეაციული ზონაც, ასევე საფეხმავალო ბილიკები და გარე განათება. პროექტი აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება, მისი ღირებულება დაახლოებით 21 მილიონ ლარს შეადგენს. სპორტული ინფრასტრუქტურა შედგება სხვადასხვა დარბაზისგან, ძირითადად გამოვყოფდი კალათბურთის, ხელბურთის, მინი ფეხბურთის და კრივის დარბაზებს, რომელიც 1500 მაყურებელზეა გათვლილი, ასევე სპორტულ ინფრასტრუქტურასთან ერთად კეთილმოეწყობა გარშემო პერიმეტრი, მოეწყობა პარკინგი, გამწვანდება მთლიანად ტერიტორია და მუნიციპალიტეტს ექნება ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი და ძალიან კარგი სპორტული დარბაზი. ახალი სპორტის სასახლე ჩვენი ქალაქისთვის არის ახალი შესაძლებლობა, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩავრთოთ სხვადასხვა სპორტის სახეობაში, ახალი შესაძლებლობა რომ უმასპინძლოთ არაერთ თამაშს.